განვითარება ჯერჯერობით ასე თქვა საგანგაშო არაა ვირუსის გავრცელების ეპიდემია ვირუსის გავრცელებას ეპიდემიის სტატუსი არ მინიჭებია თუმცა უკვე დაიწყო საუბარი დასაქმებულების მიმართ ანაზღაურების შესაძლო არგაცემის თაობაზე ეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემაა ჯერ ზოგადად რომ გაგვიზიაროთ როგორ ესმის შრომის კოდექს ამგვარი ვითარება როგორ ფასდება ის სამართლებრივად ნამდვილად ანიმაცულებით ფაქტია რომ პრაქტიკაში ბოლოდღების მანძილზე გარკვეული მომაქიანება არსებობს ჩვენ ორგანიზაციის მიმართებით და სწორედ ამიტომ გადაწყვეტეს ეს დაგვედო ოფიციალური განცხადება რომელსაც ეკითხება საინფორმაციო დატვირთვა ადამიანებმა იცოდნენ რომ ეს არის პერიოდი როდესაც მათ ეკუთვნით ანაზღაურება და მეოცი მოუწოდეს დამსაქმებლად სამხედროებაში მიიღონ აღნიშნული გარემოებები და ადაპტონ ადამიანები ანაზღაურების მიღმა სოგადად ჩვენი კანონმდებლობა იცნობს კარანტინის რეჟიმის პირობებში ბიუროკრატიული სარგებლობის შესაძლებლობას აღნიშნულს არეგულირებს საკე კანონქვემდებარე ნორმატიული აქტი ეს არის შრომის მინისტრის ბრძანება არის რომელიც გულისხმობს რომ თუ კი ესეთი რეჟიმი არსებობს დასაქმებულს უფლება აქვს შესაბამისი დოკუმენტი წარადგინოს დამსაქმებელთან და მთელი ამ პერიოდის მანძილზე ისევე როგორც ის ისარგებლებდა ბიულეტენით მიიღოს ანაზღაურება და ეს ბედი ბუნებრივია მასთან ჩაიფოლოს საფრთხე რაც შეეხება მეორე რეჟიმი რომელიც ასევე გამომდინარე კორონავირუსიდან დღემდე აქტუალურია ეს არის თვითიზოლაციის რეჟიმი სამწუხაროდ კანონმდებლობა ესე ჩანაწერთან მიმართებით არაფერს არ იცნობს ამიტომ ჩვენ უნდა მოუწოდებთ დაწესებულებებს იქნება ეს კერძო თუ საჯარო ასეთ ადამიანებზე გავრცელონ ანალოგიურად ის რეჟიმი რომელიც მოქმედებს კარანტინის პირობებში და დროებითი შრომის უნარობის ფუნქციაზე მყოფი ადამიანთან მიმართებით და თავთვალონ ის პერიოდი როდესაც ისინი ამ რეჟიმში იმყოფებიან ერთისთვის საპატიოდ და მეორეს კი მოახდინონ შესაბამისი ანაზღაურება წინააღმდეგ შემთხვევაში ეს ნიშნავს იმას რომ თუ კი ჩვენ ასეთ რეჟიმს არ შემოვაკეთებთ ამ ადამიანებისთვის მიუხედავად იმისა, რომ ადამიანები აცნობიერებენ ლაქარი მაღალი რისკების საკუთარი ჯანმრთელობის მიმართებით, ასევე სხვა ადამიანთან მიმართებით, გამომდინარე ინფექციური ფონდა, რომელიც საქართველოში არსებობს და იმის შიში, რომ ადამიანები ვერ მიიღებენ ანაზღაურებას, შეიძლება მათ არ მიმართონ თვითიზოლაციაზე საბოლოო ჯამში, ეს ნიშნავს იმას, რომ პრევენციული ღონისძიებები, რომელსაც ატარებს სახელმწიფო, რეკომენდაციებს შესაბამისად, რომელიც გასცემ მსოფლიო ჯანმრთელობის ორგანიზაციამ, შეიძლება აღმოჩნდეს არაეფექტიანი. ამ თემასთან დაკავშირებით უნდა გაგვეშღერებინა ინფორმაცია სოციალურ ქსელში, როგორც წერდა ერთ-ერთი მომხმარებელი დასაქმებული. მას ორგანიზაციამ კარანტინში ან თვითიზოლაციაში ყოფნის პერიოდს სავარაუდოდ არაუნაზღაურებენ და როგორც თქვენ აღნიშნეთ, გამოდის რომ ჯერჯერობით ჩვენ არ გვაქვს ამგვარი ჩანაწერი შრომით კოდექსში და რამდენად შეიძლება იყოს ეს საფუძველი დამსაქმებლისთვის რომ მსგავსად მოიქცეს არაუნაზღაუროს კონკრეტული დღეები და ასე შემდეგ. მიუხედავად ამისა რომ კონკრეტული ჩანაწერები არ არსებობს, ფიქრობ აქ შეიძლება ანალოგიის რეჟიმის გამოყენება იმ ადამიანთან მიმართებით რომელიც სარგებლობენ დროებითი შრომის უნარების ფუძით. ეს არის რეალური ძვლებითი მოცდელი მდგომარეობა რომელიც ეს არ არის ადამიანების ნებაზე დამოკიდებული და შესაბამისად თუ კი იქნება ესეთი პრობლემები პრაქტიკაში ჩვენ ძალად რომ ყველა ეს ადამიანს გაუწია შესაბამისი სამართლებრივი დახმარება მათ შორის იქნება ეს დამსაქმებელთან კომუნიკაცია თუ საჭიროების შემთხვევაში სხვა სამართლებრივი მექანიზმების გამოყენება იმიტომ რომ თუ ჩვენ ამას არ მივიღებთ ხელდელობაში გამოდის რომ ეს ყველა ღონისძიება რომელსაც სახელმწიფო ატარებს შეიძლება საბოლოო ჯამში არ იყოს შედეგი მომცემი და ვფიქრობ რომ არამხოლოდ პრობლემა არსებობს ნოგერეთ მიმართულებით და არ არის დაკიმის შეგნების პრობლემა რომ ადამიანები ხდებიან რომ ასეთი რეჟიმის დაუცველობა შეიძლება ნამდვილად სავალალო აღმოჩნდეს მართვისაც ხდებითაც ფიქრობ რომ გამომდინარე იმ რეალობიდან რომელიც საქართველოში გვაქვს შეიძლება მოხდეს ისე რომ ადამიანებმა არ მიმართონ ამ რეჟიმს და საბოლოო ჯამში ყველაზე კარგად ფიქრის შედეგებამდე შეიძლება მივიდეს ამიტომ ფიქრობ რომ სახელმწიფოებმა უნდა მიუწოდოს დაწესებულებებს ალბათ თვითონაც უნდა მისცეს მაგალითი სახელმწიფო წესებულებებში იმისთა რომ ეს პერიოდი ჩაეთვალოს ადამიანებს საპატიოდ მოხდეს მისი ანაზღაურება წინააღმდეგ შემთხვევაში ფიქრობ რომ ყველა სხვა პრევენტიული ღონისძიება შეიძლება აღმოჩნდეს ყოველ შედეგ მოკლებული
ქალბატონო რაისა, ხშირად საუბარი იმაზეც, რომ რიგითი თანამშრომელი არ არის სათანადოდ გათვითცნობიერებული საკუთარ შრომით უფლებებში და როგორც წესი ეს არც დამსაქმებლის ინტერესებში შედის. რამ შეიძლება გადაჭრას ეს საკითხი ან შეამცირდეს შეცდომაში შეყვანის ალბათობა? ნამდვილად შეიძლება ითქვას, რომ შრომითი უფლების დარღვევას ყველა მიმართულებით, არამხოლოდ ამ კონკრეტულ შემთხვევაში, იწვევს არამხოლოდ ის კანონმდებლობა, რომელიც ჩვენ გვაქვს და აღსრულების მექანიზმის არაეფექტურობა, არამედ შეშენებული სწორედ ცნობიერების დაბალი დონე. იქნება ეს დასაქმებულების ფრიდან თუ დამსაქმებლობის ფრიდან. ამიტომ ერთადერთი გამოსავალი აქ არის ცნობიერების ამაღლების აქტიური კამპანიები, იქნება ეს სხვადასხვა ტიპის არამხოლოდ ტრენინგ სემინარები, რომელსაც ჩვენ სულ ყოველ თემატური მნიშვნელობით ჩვენ წევრებისთვის, არამედ მათ შორის ეს შეიძლება იყოს ვიდეორგოლები, მიმართები და ასე შემდეგ, რაც საბოლოო ჯამში მოგცემ შედეგად იმათ, რომ ადამიანებს ეცოდინება მიმართების შესახებ, რომელიც მათ აა წინააღმდეგ შემთხვევაში ისე და ისევ ცნობიერების დაბალი დონე შეიძლება გახდეს მომავალში უფლების დარღვევის ერთ-ერთი მთავარი წინაპირობა. გარდა სამართლებრივი საფუძვლის, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია სამოქალაქო და ორგანიზაციული კულტურა. ქალბატონო რაისა, ამ შემთხვევაში რა შეიძლება ითქვას დამსაქმებელი ორგანიზაციის მიმართ, გარდა სანიტარული ნორმების დაცვისა და დეზინფექციისა, რა ნაბიჯების გადადგმისკენ შეიძლება მოუწოდოთ სხვადასხვა დამსაქმებელ კომპანიას? ვფიქრობ, ამ საქმეში ყველაფერნა გააკეთოთ იმისთვის, რომ იმ საერთო პრობლემასთან ბრძოლაში ჩაერთონ. გამომდინარე იმ სამუშაოების სპეციფიკიდან, რომლებსაც ისინი აწარმოებენ, ვფიქრობ, მიდგომა უნდა იყოს ინდივიდუალური. ისეთ შემთხვევებში, თუ კი არის ისეთ სამუშაოები, რომელიც არ საჭიროებს საიდანაც ფიზიკურ ყოფნას სამსახურში, ალბათ ერთ-ერთი გამოსავალი შეიძლება იყოს დისტანციურ რეჟიმში მუშაობა, როგორც ეს არაერთმა ქვეყანამ გააკეთა სხვადასხვა. ასევე გარკვეულწილად იძაზე ჩვენ საუბრობდით თვითიზოლაციის შემთხვევაში, კარანტინის შემთხვევაში, ანაზღაურება დასაქმებულის ხელფასის, იმისთვის რომ არ მოხდეს ისე, რომ ადამიანი, რომელიც წესით უნდა იყოს თვითიზოლაციის რეჟიმში, გამოცხადდეს სამსახურში და გააგრძელოს მუშაობა და საფრთხე შეუქმნას ასევე სხვა ადამიანებს და ვფიქრობ, რომ საბოლოო ჯამში ისინი უნდა იყვნენ ორიენტირებული იმაზე, რომ ამ საერთო გამოწვევას ებრძოლონ და ყველა ღონისძიებას უნდა მიმართონ იმ თავიანთი სამუშაოების სპეციფიკების მიხედვით, თუ როგორ მოითხოვთ ჩვენი ხრიდან. მაგალითად, ჩვენ მოგეხსენებათ მარტისთვია და ძალიან ბევრი ღონისძიება გვქონდა, მათ შორის საპროტესტო მანიფესტაციები დაგეგმილი ქალთა უფლებებთან მიმართებით, მაგრამ ყველა მათგანი ან გავაუქმეთ, ან გადავთვისა ის საერთო რეკომენდაციები, რომელიც გულისხმობს სამშეყრის ადგილებში პირთან არ ყოფნას ან სხვადასხვა საჯარო ღონისძიებებისგან საჭირო ადამიანების ყოფნა თავის შეკავებას, ვფიქრობ, ამ მიმართულებითაც უნდა გადაიდგეს. შესაბამისი ნაბიჯები, რამდენიმე პრევენციული ღონისძიებები ახლა არის გადამწყვეტი ამ სიტუაციაში და ამ შემთხვევაში არამხოლოდ დამსაქმებლები, დასაქმებული სახელმწიფო სტრუქტურები თუ სამოქალაქო საზოგადოება უნდა ვიყოთ, ვფიქრობ, ერთ მხარეს და საერთო თავისუფლად უნდა ვებრძოლოთ აღნიშნულ პრობლემას, მაგრამ უბრალოდ არ მოუდგენელია. დიახ, ქალბატონო რაისა, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც დასაქმებულთა უფლებებზე ვსაუბრობთ, პროფესიული კავშირის მნიშვნელობის შესახებაც რო ვთქვათ, რა დამატებითი მექანიზმით შეიძლება პროფესიულმა კავშირმა აღჭურვოს დასაქმებული სხვადასხვა ორგანიზაციაში? ეს კითხვა ძალიან მნიშვნელოვანია, რადგანაც პროფესიული კავშირი ხშირად კონკრეტულად არაქმედითან, ფასადურ კავშირთან და ორგანიზაციასთან შეიძლება იყოს ასოცირებული, რომლის იმედიც რეალურად შეიძლება ადამიანებს არ ქონდეთ. შეიძლება ესე წარმოდგენები არსებობდეს იმ ადამიანებში, ვითაც აღნიშნული ორგანიზაციასთან შეხვედრა არ ქონია. თუ კი ჩვენ ველით, რომ პროფესიული კავშირები თქვათ აღჭულა თუ უზრუნველყოფს ჩვენ სხვადასხვა ტიპის სასაჩუქრე რაღაც პაკეტებით ასე შემდეგ, ეს არ არის თანამედროვე პროფკავშირების ძირითადი საქმიანობის დარგი. პროფესიული კავშირების მთავარი მიმართულება ეს არის ადამიანების შრომითი უფლებების დაცვა. შესაბამისად, ამ მომენტში იქნება ეს ნებისმიერ ეტაპზე, როდესაც ადამიანები საჭიროებენ სამართლებრივ მხარდაჭერას, იგივე ცნობიერების ამაღლების მიმართულებით სხვადასხვა ღონისძიებებს, კონსულტაციების მიღებას და ასე შემდეგ. ჩვენ ამ თამაშს ვსაუბრობთ, ეს არის ქერი დღის პერიოდში, ჩვენ გვაქვს როგორც
ცხელი ხატი, როგორც ონლაინ სერვისი, ასევე პირადი კონსულტაციების კუთხით და შესაბამისად თუ კი რაიმე გაურკვევლობა, გაუგებრობა ან კონფლიქტური სიტუაციიდან დავები არსებობს ამ შემთხვევებში, ჩვენ ზარგავთ, რომ მათ აღმოუჩინოთ ნებისმიერ ტიპის ხარდაჭერა. ეს არის ვისაც ჩვენ შეგვიძლია, დანარჩენი იქნება ეს თქვა ჩართულობა სახელმწიფო სტრუქტურებთან თანამშრომლობა იმისთვის, რომ საერთო ღონისძიებები დავგეგმოთ, რომ უნდა ვეწეოთ ამ პრობლემას, ბუნებრივია ესეც ჩვენისკენ იქნება უზრუნველყოფა.